კომერციული ბანკების ნაწილი ადასტურებს, რომ სამშენებლო სექტორის საკრედიტებას ფრთხილად ეკიდება. ამ და სხვა თემებზე რამდენიმე წუთში გიყვებით. პოლიციამ საქართველოში მიმდინარე პროევროპული აქციების გაშუქების დროს გზის გადაკეტვისთვის 5000 ლარიანი ჯარიმით 17 ჟურნალისტი დააჯარიმა. მონაცემებს მედიის ინფორმაციის და სოციალური კვლევების ცენტრი აქვეყნებს. თბილისის საბავშვო ბაღებში რეორგანიზაცია გამოცხადდა. მთელ მერიაშია რეორგანიზაცია და საჯარო ბაღების არ არის გამონაკლისი. გამოცხადდეს BMG-ს თბილისის ბაღების სააგენტოში. 2024 წელს ზრდის ტემპით განათლების სექტორი გამოირჩეოდა 29%-იანი ზრდით დარგის წყრულმა მთლიანში და პროდუქტში 4 მილიარდ 600 მილიონ ლარს მიაღწია. თებერვალში საქართველოს დერეფანში 31069 საერთაშორისო ტრაილერმა გაიარა 22%-ით ნაკლებმა შარშან თებერვალთან შედარებით გზად სარგებლობიდან ბიუჯეტში 10 მილიონ 800 ლარი შევიდა. მოგესალმებით, ეს BMG-ა რეგიონის წამყვანი ბიზნეს მედია სააგენტო მენუცა შუბაშვილი ვარ და ეკონომიკისა და ბიზნესის სიახლეების შესახებ გიყვებით. კომერციული ბანკები ადასტურებენ, რომ სამშენებლო სექტორის დაკრედიტებას ფრთხილად ეკიდებიან. სამასპინძლო სექტორი კი უარესი სცენარისთვის მზადებას და საგადასახადო შეღავათების საჭიროებაზე საუბრობს. ეს განცხადებები ბიზნესსა და საბანკო სექტორს შორის შეხვედრის შემდეგ გაკეთდა. შეხვედრა ევროკავშირ საქართველოს ბიზნეს საბჭოს ორგანიზებით გაიმართა. რაზე ისაუბრეს ბანკების და ბიზნესის წარმომადგენლებმა. ელენე გოგბერაშვილმა მოისმინა შეფასებები და ახლა დეტალებით პირდაპირ ეთერში გვერდება. ელენე, მოგესალმებით და გისმენთ. თუმცა ეს იყო ევროკავშირ საქართველოს ბიზნეს საბჭოს წევრი კომპანიების შეხვედრა. ეს ორგანიზაცია აერთიანებს როგორც საფინანსო ინსტიტუტებს, ასევე მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს და დღევანდელ შეხვედრასაც სწორედ ბიზნესისა და საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლები ესწრებოდნენ, კონკრეტულად TBC ბანკისა და პროკრედიტ ბანკის წარმომადგენლები. დღევანდელი შეხვედრის მთავარი სასაუბრო თემა ბუნებრივია იყო ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების ფონზე, როგორი განწყობებია საბანკო სექტორში და უყურებენ თუ არა ისინი შედარებით ფრთხილად ბიზნეს სექტორს მასალმავლო დაკრედიტებისთვის და როგორც დღევანდელ შეხვედრაზე ითქვა, ერთადერთი სექტორი ფაქტობრივად, რომელიც გამორჩეულია მიმდინარე ეტაპისთვის, ეს არის სამშენებლო დეველოპერული სექტორი, სადაც შედარებით ფრთხილი მიდგომა აქვთ საფინანსო ინსტიტუტებს ახალი პროექტების დაკრედიტებასთან დაკავშირებით. ითქვა, რომ ბოლო წლების განმავლობაში ბანკების კონცენტრაცია ამ სექტორში მნიშვნელოვნად არის გაზრდილი და ამავდროულად ბოლო თვეების განმავლობაში ტრანზაქციების შემცირება ეს არის ის ორი მთავარი ძირითადი ფაქტორი, რის გამოც დღეს შედარებით თავშეკავებული არიან ბანკები ახალი პროექტები დააფინანსონ. გარდა ამისა იყო ბუნებრივია შეკითხვები სხვა სექტორებთან დაკავშირებით, თუმცა როგორც საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლებმა განაცხადეს, ისინი ჩვეულ რეჟიმში აპირებენ ამ ეკონომიკის ამ სექტორების დაკრედიტებას და ერთადერთი მიმართულება, რომელიც ამ ეტაპისთვის არის შედარებით დაპაუზებული დაკრედიტების თვალსაზრისით, ეს არის სამშენებლო დეველოპერული სექტორი. ბოლო წლების განმავლობაში ფაქტობრივად ყველაზე დიდი ზრდა ამ სექტორზე მოდიოდა, რაც იმას ნიშნავს, რომ გარკვეულმა და დიდმა ბანკების, მე როგორც ვიცი, კონცენტრაციის დონე საკმაოდ მაღალი იყო და შესაბამისად მოხდა გარკვეული ტიპის ახალი პროექტების დაფინანსების შედარებით სიფრთხილით შეფასება, რამაც განაპირობა ავტომატურად, რომ განაცხადების რაოდენობა აი ამ პროექტებისა ჩვენს ბანკში გაიზარდა. რაც ჩვენ მოგვცა იმის საშუალება, რომ ესე ვთქვათ, დაფინანსება ამ მიმართულებითაც უფრო მეტად განგვეხორციელებდა, ვინმე აქამდე ვიყავით. თუმცა ჩვენ ზოგადად სამშენებლო სექტორში აქტიურად წარმოდგენილი არ ვიყავით და შესაბამისად ეხლა ბევრი განაცხადების რაოდენობა აი ამ გარკვეული ტიპის ესე ვთქვათ, სიფრთხილიდან გამომდინარე. დღევანდელ შეხვედრას ასევე ბიზნესის მხრიდან ესწრებოდნენ როგორც სოფლის მეურნეობის სექტორის, ასევე სტუმარ-მასპინძლობის გადაზიდვების სექტორის წარმომადგენლები. სოფლის მეურნეობის სექტორის მისამართით, როგორც უკვე გითხარით, დაისვა კითხვები, თუმცა საფინანსო ინსტიტუტების მხრიდან დაფიქსირდა, რომ არ აპირებენ ამ მიმართულებით შედარებით თავშეკავებული პოლიტიკა გქონდეთ და ისინი გააგრძელებენ ამ სექტორის დაკრედიტებას. რაც შეეხება უშუალოდ სტუმარ-მასპინძლობის სექტორს, რესტორანტთა ასოციაციის ხელმძღვანელმა ისაუბრა დღეს იმის საჭიროებაზე, რომ უნდა მოვემზადოთ შედარებით უარესი სცენარისთვის წინა თვეებისგან განსხვავებით შედარებით სამასპინძლო დაწესებულებებში არის გამოცოცხლება, თუმცა იმ შემთხვევაში თუ არ იქნება საკმარისი რაოდენობის სტუმარი შემდგომ თვეებში, დღეს უნდა იყოს მზად სახელმწიფო იმისათვის, რომ ბიზნეს გქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ საგადასახადო ვალდებულებები დროში გადაავადოს. კოტე გაბრიჩიძე საუბრობს, რომ მნიშვნელოვანია ამისთვის მზაობა იყოს სახელმწიფოს მხრიდან, იმიტომ რომ ეს ბიზნესი არის სახელმწიფო ბიუჯეტის სერიოზული კონტრიბუტორი.
როგორც გვითხრეს ბანკებმა, ესეთი რამე არ არის მოსალოდნელი პირიქით, ამობენ სოფლის მეურნეობის დაკრედიტების მიმართ მათი აპეტიტი არ მცირდება და კიდევ უფრო მეტად დააკომპლექტებენ. ასევე გვითხრეს, რომ რაღაცა ის არის მხარდაჭერის პროგრამებია, სახელმწიფო მხარდაჭერის პროგრამები და ამაზეც მიდის საუბარი, ჯერჯერობით ეს ალბათ იმაშია დამუშავების პროცესშია და იგეგმება რაღაც დამატებითი მხარდაჭერის აი რაღაც მოგეთ უფრო გაუმჯობესება ფერმერებისთვის, რაც ბუნებრივია ჩვენთვის პოზიტიური სიგნალი იყო. ლაპარაკობთ იმაზე, რომ მოვემზადოთ უფრო ცუდი სცენარისთვის, თუ არ მოხდება ეს უფრო ცუდი სცენარი, ყველას გაგვეხარდება, მაგრამ ჩვენ მზად ვიქნებით. ეს არის შესამუშავებელი რაღაცა ქმედებები, ახლა მე ხა პირდაპირ რეცეპტებს აქ ვერ წავიკითხავ, ხო? მაგრამ ის ტვირთები, რომლებიც არის საგადასახადოდან თუ ბანკებიდან თუ კიდე სხვა რაღაცა ხელშემწყობი პირობები უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ეს დარგი, რომელიც არის ფაქტიურად ლოკომოტივი მთელი სოფლის მეურნეობის არა მარტო იგივე რაოდენობის პამიდორი თუ რაღაცა ყველი აწარმოებს, რაც შარშან და რო ვერ გაყიდის, ეს ხო ძალიან რთულად მოხდება ამისი, ასე ვთქვათ, გადახარშვა, ხო? ეს კრიზისი იქნება ესეთი ბევრი ტალღებით. ვიძახი რომ, როდესაც რაღაცა რთული სიტუაცია, შენ ყველა პატარა ესეთი ბარიერი გიშლის ხელს. ეს ბარიერები უნდა მაქსიმალურად შემცირდეს. დღევანდელი შეხვედრიდან ასევე მედიისთვის გახდა ცნობილი იმის შესახებაც, რომ უახლოეს პერიოდში სახელმწიფო პროგრამა აწარმოეს საქართველოში განიხილავს ახალი პროექტის ჩაშვებას, რომელიც ითვალისწინებს სესხის პროცენტის სუბსიდირებას ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებისთვის. სხვა მეტი დეტალი ამ პროექტთან დაკავშირებით დღეს არ ყოფილა ამ თემაზე საუბარი, თუმცა ითქვა, რომ უახლოეს პერიოდში ამის შესახებ სწორედ სახელმწიფო პროგრამა აწარმოეს საქართველოში განაცხადებს. მადლობა ელენე, ეს ელენე გოგბერაშვილი იყო, რომელიც ბიზნესისა და კომერციული ბანკების შეხვედრის დეტალების შესახებ საუბრობდა. 2024 წელს საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობამ 91 მილიარდ 891 მილიონი ლარი შეადგინა, რაც წლიურად 13.6%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. საქსტატის მონაცემებით, გასულ წელს რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდამ 9.4% შეადგინა. მთლიანი შიდა პროდუქტის დარგობრივ სტრუქტურაში ყველაზე დიდი წილით გამოირჩევა საბითუმო და საცალო ვაჭრობა, ავტომობილების და მოტოციკლეტების რემონტი 15.2%-იანი წილით. უძრავ მასთან დაკავშირებული საქმიანობები 9.9% წილით. შემდგომ პოზიციებს იკავებს დამამუშავებელი მრეწველობა და მშენებლობა. აღსანიშნავია, რომ 2024 წელს ეკონომიკურ ზრდაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ინფორმაციის და კომუნიკაციების დარგმა. ეს სექტორი შარშან 24.3%-ით გაიზარდა, ზრდის ტემპით კი პირველ ადგილზე განათლების სექტორი იყო, რომელიც გასულ წელს 29.1%-ით გაიზარდა. ლარის ბოლოდროინდელი გამყარების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი სავალუტო შემოდინებებია. ამის შესახებ TBC კაპიტალის ყოველთვიურ მაკროეკონომიკურ მიმოხილვაშია აღნიშნული. მიმოხილვაში ლარის კურსის ცვლილებების კონტექსტში ასევე ხაზგასმულია გლობალურ ბაზარზე დოლარის ბოლოდროინდელი გაუფასურებაც. საინვესტიციო ბანკი აღნიშნავს, რომ ხანგრძლივი მოხმარების იმპორტულ საქონელზე ხარჯებში შენელება თებერვალში შეინიშნება და ერთჯერადი ფაქტორების გამორიცხვით მცირდება იმპორტიც. შესუსტებული ერთობლივი მოთხოვნა ერთი მხრივ ეკონომიკური ზრდის უარყოფითი ფაქტორია, თუმცა მეორე მხრივ ნაკლები იმპორტისა და შესაბამისად ნაკლები სავალუტო გადინების არხით ლარის გამყარებას ხელს უწყობს, აღნიშნავენ საინვესტიციო ბანკში. TBC კაპიტალში ასევე აცხადებენ, რომ იანვარში უცხოურ ვალუტაზე მოთხოვნა შედარებით შესუსტდა, რაც შინამეურნეობებსა და იურიდიული პირების მხრიდან ვალუტის წმინდა შესყიდვის კლებას და დეპოზიტების კონვერტაციის ტემპის შენელებაში გამოიხატა. სავალუტო რეზერვების შევსების მიზანშეწონილობიდან გამომდინარე, ბაზარზე უცხოური ვალუტის შესაძლო ჭარბი მიწოდება უფრო საერთაშორისო რეზერვების შევსებაში, ვიდრე ლარის გამყარებაში. აისახება წერია TBC კაპიტალის მიმოხილვაში. ერთ-ერთი ფაქტორი, რაც საქართველოს მაღალკვალიფიციურ მოქალაქეებს ქვეყნის დატოვებას აიძულებს, შრომის ბაზარზე არსებული ახალი შოკია, რომის ფარგლებში მრავალი მაღალკვალიფიციური პროფესიონალი სამსახურს ეძებს. ამის შესახებ AICET-ის კვლევითი ინსტიტუტის პუბლიკაციაშია ნათქვამი, რომელიც საქართველოდან ემიგრაციას ეხება. ორგანიზაცია მიუთითებს, რომ საქართველო ეგრეთ წოდებული ტვინების გადინების დაჩქარებული რისკის წინაშეა. არანაკლებ მნიშვნელოვანია ახალი შოკი შრომის ბაზარზე მრავალი მაღალკვალიფიციური პროფესიონალი
ეძებს სამსახურს იმის ფონზე, რომ არასამთავრობო და დონორი ორგანიზაციების მიერ დაფინანსებულ ინსტიტუტებში სამუშაო ადგილების რაოდენობა შემცირდა ნათქვამიან ნაშრომში, სადაც აღნიშნულია, რომ ეგრეთ წოდებული უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის შემოღების შემდეგ ბევრმა ორგანიზაციამ შეამცირა ან შეაჩერა აქტივობები ახალი რეგულაციების და სახელმწიფო ჩარავის პროტესტის ნიშნად ან ადმინისტრაციული ზომების შიშით. როგორც ორგანიზაციაში აცხადებენ, ეს სექტორი თბილისსა და რეგიონებში ბევრ მაღალკვალიფიციურ ადამიანს ასაქმებდა. შეჩერდა დონორების დაფინანსებული პროექტები და საჯარო უწყებებიდან ასობით თანამშრომელი გაათავისუფლეს ან არ გაუგრძელეს ხელშეკრულება მათი პოლიტიკური შეხედულებების გამო, ამბობენ აისეთში. ტექსტილის სექტორი გამოწვევების წინაშეა. დარგის წარმომადგენლების ნაწილი აცხადებს, რომ ქვეყანაში შექმნილი არასტაბილურობის ფონზე ბოლო თვეებში მცირე ზომის სამკერვალო საწარმოების ნაწილი დაიხურა. სამკერვალო საწარმოო ლიდერის დამფუძნებელი ამბობს, რომ დაიხურა რამდენიმე ბრენდი, რომლებიც ქართულ პროდუქტს აწარმოებდნენ და ექსპორტზე გაქონდათ. ნინო გიორგაძე აცხადებს, რომ არსებული გარკვეულობის ფონზე მოლაპარაკებები გართულ და უცხოელ დამკვეთებთანაც, რომლებმაც ქართულ სამკერვალოებთან შეკვეთრები დროებით შეაჩერეს. ასეთი იყო ამ დროის საქმის კურსი. ჩვენ ერთმანეთს უკვე 15 საათსა და 30 წუთზე შევხვდებით დროებით.